savaldebule gatsveva savaldebule gatsveba ah unda iqos sadgas khazmaxsin unda iq autsileblat unda iqos savaldebulo jarshi qelam unda imsakhuros mat choris budelt momsakhu mosamsakhureebma unda iqos gaikhados isa tu ar gaikhtes ise ik dilas maochuno zaqitqos da iaros magatan ertsa sangreebshi da imasqas rato ar unda imasqnas maga ra ra shefe ara imas nu ara ekhla me ara vari imisi isama maganas unda imsakhuros imsakhuros da ai imsamsakhuri jererti ეს იქნება დიდი მოტივაცია იქნება და ამ მოსამსახურების დროს აი მამაო რომელიც ისა მოდის და ჩვენთან ერთად მსახურობს აი მაგარი რაღაცა იქნება აუცილებელი უნდა იყოს ეს ეს კარა გოგონებაც უნდა იმსახურო ვისაც ექნება სურვილი ამისთვის უნდა იყოს ყველაფერი მომზადებული თქვენ სიმაში იქ ძალიან ბევრი მაქვს ისე მაგრამ ამაზე მიპასუხე და მე პრინციპში ყველა კითხვასთან მიმართებაში ჩემი პასუხიც გაგეცი რომ უნდა იყოს ჯარში წამსვლელი ის რომ ბრუნდება სახლში იმას უკვე კარგი მეგობრები უნდა ყავდეს მაგან უნდა იცოდეს ხელში დგომა მაგან უნდა იცოდეს პირველი დახმარება პირველადი დახმარება ფელდშარის სპეციალობას უნდა ქონდეს ის უნდა იყოს აი გამოცვლილი კაცი და არა იქიდან საყურებით მოსვლა აწასვლა კარგი იყო ბატონო ფრიდონ